ძირფასო მეგობრებო, რაღა თქმა უნდა, მეტად ღირსშესანიშნავი თარიღია თითოეული ივერიელისთვის, ეს 30-ათეული წელი და ბუნებრივია მარტო ნოსტალგიურ ნოტაზე ჩვენ დღეს ვერ გამოვიდოდით, საჭირო იყო სიახლე, რასაც ყოველთვის ელის ჩვენგან მაყურებელი და აი ბევრი ვიფიქრეთ რა შემოგვეთავაზები და შემდეგ აღმოჩნდა რომ ყველაზე ხშირად ჩვენ პირად საუბრებში თუ წერილობით, გთხოვენ ხოლმე გავიმეოროთ ეგრეთ წოდებული რკო ოპერა, მინი მიუზიკლი, წყილი და ჭიანჭველა. მაგრამ ბუნებრივია, მისი მექანიკური გამეორება იმ სახით, როგორც ის დაიწერა და შესრულდა, ანუ 20-ზე მეტი წლის წინ, არაფერს არ მოგცემნა არ ჩვენ და არ თქვენ. ჩვენც გავისარჯეთ, ვიფიქრეთ ხმა ღვთისა და ხმაერისაო და გვიდა შემოგთავაზოთ წყილი და ჭიანჭველას ახალი ვერსია, ანუ წყილი და ჭიანჭველა 20 წლის შემდეგ. გურული წყილი და რაჭველი ჭიანჭველა დაძმობილდნენ. ავთუკა ვახოია ძამა. დაუდგნენ გზასა და მიადგნენ წყალსა. ქვედრულა ქვედრულა კი არა, სუმსა მია ღორჟიოები იყო სუფსა, ქვერა მენაღლება მე. თუ არ გადაღლება და ხალხა ის უბარ წილმა და ეგერ ვარ მეშვიდე რიგში. გადახტ ის უბა ჭიანჭველამ და ჯავარდა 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 უშველა ჩვენი ვალია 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 ჯიჯალა ძაში ჯავარდა უშველა ჩვენი ვალია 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 რეინა ვარ ცოცხალი ნამენალი მომივიდა რა ბეხარ დაბა ასია თუ ისეა ყველა პირი ვიქცეა ვიცი და ვიცი ლო მაგრამ ყველა პირი ვიქცეა აა დალი დიდალი გიგა ნანახი ახლა იქნება წილტანიკი. Why? Rada de bastai. Mechoba. Zmai. Zai. Мой. Жагари бижа. Батари. Ахус моцури. Амбобен ахур гор. Акскарги жагари. Имасат амбобен. ძალიან მაგარი ო სუპერჯაკარი ძალიან მაგარი იწყობა და ვაშენ მაგან ერთხანს მე მოვალ და ლაგოდეხში ღორთან ჩახტა გოჩუნებო მითხარით мама ღორი სად არის ღორი მომცემ ჯაგარსა დაგვერთოხსა ბაწარსა ჩაუდება ამოვიყვა ჩვენ ზურვი ძიაძელასე
Quasi ora fa me. Mami, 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 scrivi bovita. Mami, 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 scrivi bovita. Scrivi moida, scrivi moida. Movide la moide se. Ditemi il mezzo mossulo. Engerarizit magati ambavi. Perze dai sonda tausi agazzocnebi. Ma! Rogor che cantele babbe, ma non coro. Me tili chiara, stili var, stili. Nere da racce mi dosti scena, cara. Dai, chiedi, dosti gazzo da da tquenz gaimbra ul ditara. Ega narvici, listini che ne vamo su lui. Echala, arce ne vi acolo deba. Eski de ikneba kabenarta partida. Khmis mitse maynebams, o. Qelamde var tkveni pativitsebi. Es eti khmar adam chenia da. Es may chamarchina, jo. Agaravis agarvatle, mort. Adre vitle odi ekhla agarvitle. Vishla tuda shenit Quindina, come on, c'è una clepi che rimane giù di bello! Mare, guinda, risti in mobzane bucare, agari, tui! Giagari mindat, che no, urrutu nebulesso, ma! Giagari io! Giagari io! Giagari io! Giagari io! Рамам тхове да джагари. Э, швилоса, литра гвинору, литра цқалзе ия пикнеба. Ик агар джагари шакчеба да агар джигари. Аха, авадахи. Поло гере би кабали базробазе гавитане да гавқиде жу. Равкна жу. Цамети готчим қав цамети хумро бари. Авадахи. ერთი მეორეზე უკეთესები არიან. შენ გოჭები ეძახე და ღორები ვითას ჭამეო. არა, არალიღო, არა ჭამაზე ლაპარაკი ვიდ გაგონდეს, არა, არალიღო. ე, მაგათ ასაკში, მაგათ საყელურისას ჭამიო. ჭამასმა თავიდანო, ჩაცმა უნდა, დახურვა უნდა, გავლა უნდა, გამოვლა უნდა. ეხლა სკოლაც დაეწყოთ. მოკლედ 1000 გასავალი მაგო, 1000 თუ გატყუებდი. Salamze shamtsvari tsvadi viqo ra. Au gbes magashoro. Chena ju, baglinju. Tsilivar, tsilik. Betsa. Itsa khara, tsagaram nishlo mak, modiak. Modiak. Kargadan bigde quri. Ekhla, chen aixtebi, da aixtebi da. Ha. Ane chichaxtebi u. Pir da pir mikhval mukhaytan chemisaxil. Mukhasta. O mukhaytan igeti mukhay meore yaradga u. Da migde quri. Shay de khar tu araso ane chi. Ar misuli kalon kamdin ikve khelmartxni pirvelve chasaxovia. Qarvetan idgeba ra. Qarga magra askhia ra. Migirebs arkha mogismes. Чайлеба пурмарили дзгикисрой ერთი სიტყვით უპატივცემულოდ არ დაგტუებს რა იმაი გამართ მევრკოი მამიტან მე ამასობაში ჯაგარიც წამამესდება მამიტან კოი მიიღებ ჯაგარ
არა მამიტან და ტახი ვარ ტახური სიტყვა კახური წეველი ქვანეჩი ბომ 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 ბურულია ბომ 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 ბურულია ბომ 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 ბურულია და სვანეთში მუხასთან ახტა. სადაა წყარო? მუხა! მუხაია, უ! ებჯო მუხა ხარ თუ სტინგერი გეიყვიდე? Мухай, мухай, капучела, мухай, капучела, мухай, мухай, капучела, мухай, капучела. Ромели хар. Цқили вар. Цқили да мухас везер. აქ სულ მუხები ვარ. შერაგვარის მუხა გინდა? აგერ მიწერია. მუხა რკონიანი. რკონიანი მე ვარ. რა გინდა? ყოდა რკონიანი მუხა ზუსტად ირკომიდა შეროგასხია. ბიზნესზე ყოფილ ხარ მოსული. ზე ვინ გამოგაგზავნა? თქვენმა ძმაკაცმა ღორმა კახეთიდან. ჩემმა ძმაკაცმა ღორმა? აი დაბალ დაბალი. ჯაგარგაცვენილი. ხო, სულარა. 13 გოჭიანი. ზუსტად დათვლილი მაქ. არ ვიცნობ. უკვე აღარ ვიცნობ. სამი წლის წინ რკოცა იყო, კაპიკარ მოუცია. ის აფერისტი ის, ის გადამგდები ის. შენც იმისნაირი იქნები. არ გაძლევ რკოს. მუხა! ადამ გუბა! ასალე. შენ ფესვებს ვენა თვალე. ფესვები არ დამიზიან, ნელა. რკო ის გარეშე მე აქიდან წავსვლელი არ ვარ, იცოდე. იცოდე ბაწარში გავყოფ თავს. მადა არ მაქ. კარგი, კარგი. მითხარი. ნაღზე გინდა თუ პოსლეზე? ნაღდი დამქონდეს. ტაში ამ მევიწოდი, ბაზარში ვიყიდიდი. პოსლეზე რა თქმა უნდა. პოსლეზე აღარ მუშაო. აშერ გადამაგდეს უკვე. სანამ შერმე პოსლეს ამომიტან, ძირში მომჭრიან. გამიტანენ თურქეთში და გამყიდიან. მას შენს გადაგდებაზე ხარ ამოსული, კოჭებში გატყობ. ჰა? რასაბო ბუხაკო. გადაგდებისა კი არა, გადარჩენისა ვარ მოსული. თმაკაცი ჭიანჭველა მეხჩობა სუმსაში წყურვილი. რა უ? მოკლა ფიცისთვის ტომებია. რწყილი ყოფილ ხარ წილური. ძმისათვის თავგან წირული. ჰე? მოდი უნდა გაკოცო. ნელა. ამ ამბავს ყველას გავაგებინებ. მუხიანს, რცხილიანს, თხილიანს, კაკლიანს, ციფლიანს და მაგრამ კოს ვერ მოგცემ. აბა რა ქნა? გაღმა უნდა გახვიდე. გაღმა? ჰო. გახვალ გაღმა. მუხარდ გვერდში, ჩემ ბიძაშვილებთ. წერილს გაგატან და წაიღე. ფულის მაქს! გაღმა, მუხარდ გვერდში. და წერილი ზევიღო. ოთხი ფისარი ბარეღა მუხის. კარგი, კარგი, მოგცემ რკოს. მაგრამ ძერა უნდა მომაშორო. ზერა რასვაშია? აჩმახებს. აი ახლა მუხა, ზერამ რა დაგიშავა?
მოდი ახლოს, მოდი ხალხში ვერ გეტყვიკაც, მოდი. ჩამოჩდება კენწეროზე იქ ზემოთ. წვეროში. და აჩმახებს. კაი ახლა ხა ძერან პატარა ზემონა თუ დაგაჩმახა. აი აი მე ფული ისწის მაგრამ ახლა შენც აჩმახებ. და მეტი ძერასთან. იმდივარ ძერასთან. ხოდა ხვაიხან სუხარი. აი. დავაი. კარგად იყავი მეთქი. სი ხვაიხან სუხარი. და ქუთაისში ძერასთან ჩახტამბიდი ძერა გამარჯობა თუცამ შენი ძმობა მეთქვე მუხასა მუხა მომსემს ქოსარ ქოს მიუტან ღორსა ღორი მომსემს ჯაგარსა აგა დავარჩენი სასიკტილეში მას. წყილი ხარ სიმონ, შენ თუ მეჩვენება, ვერჯო? ვინა, შენ ის სიმონა, ე? მე ახლა ვარ მუხის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, წყილი ცენტრიდან. არა, ცენტრი რომ ხარ, მაიქ ეგეთქო. მოდი ბიჭო ჯერ გამარჯობა მითხარი. ქვეყნის ამბავი მითხარი. ქვეყნის ამბავს მე მითხარ. აპა მაშინ შენი ამბავი მითხარ. ჩემ ამბავს შენ მიგითხარ. ეგე ვინა, ბიჭო? რას გეტყვი ბიძია, იცი? სათხოვარზე თუ ხარ, მოსული პედერე დაუფიქდი რას ლაპარიკო. გეიგე. აგანე ბიძია ქუთაისია და ძდილობა გიყვარს ჩვენო მთელი ამბავი. ბაღი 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 სპიდის მიდამოს თუ როდეს მე გავწდენიყო პირი მიყოს მიწამო კაი რას მაცოდებ მუხის ბედის წერასაი როდის იყო რკოდა მუხა სჭირდებოდა წერასა ხელწერილი მომეცი რომ აწი მუხას არ დააჩმახებ. ცოტა ადრე ვერ მოხოდი. ხელწერილსაც მოგცემდი და ნოტარიუსაც კიდე ამოწმებიებდი. მაგრამ ახლა არ მაქვს მაგის გული. ცუდი ამბავი დამემართა ბიჭო. რა მოხდა მისანე? რა მოხდა და ჩემი ბარტყები ძევლად ყავს საყვანილი კატას. ხო და გამოსასყის თხოს მაგ უნამუსო მა. არ გადაბრიო. რომლებიო? რომლები და ნისკარტია და კურტუმია, ბიჭო. ნისკარტია და კურტუმია და აგემოვი მარტები. გადაწერები მარტები. შადარია და ხლა. მევიდა სიგნალი. ცხინვალში გუყვანია იგი რომაა ბაევიკი, კატა ფისოევი ეიმას. მაგ პირას ვიცნობ, მაგ ფისოებს. ე ბიჭო, მიშველ. ოღონდ მაგ საქმე მომიყარა ხჭინი და შენი ხმალი და ჩემი კისერი. რა გინდა, შენი კისერი წვენის ხმალს. შერიმე, შენი. ზერარა საჭმელი ნახე, ბარტყები რომ მეიმარე, გონია ვერ დევინახე. ძველი დრო ხომ არ გონია, მაგაზე იღე ხელი, თორე ძაღლებ მოგისემ და შეწყალებას ნუღარელი და. ე! ფისოევ! მე ხედი აგე,
გამეიყვანი ბარტყები კი ნახა. რა ბარტყები? რომელი ბარტყები? არა რწილო, არა შეიძლება. ი პადრესო. აბა სადარი ბარტყები? აბა ბარტყები. აბა ბარტყები. აბა ბარტყები. აი, აი. კაში ბრული ხარ უკვე. მითხარ რა სიტყვა გამოსასყიდ, გადამხდელი ვარ. Вот это другой дело. Я кредит посчитай там. Полари, ora filari. Dasci che pamazzate. Olari, ora filari. Un danno mi ta nome. Ui, c'è da sigdili. სამბად ვიდეო ორაცილაი 6 თვია ხელფასი არაფერია ორძუ ორძუ კარკი კარკი დაგა დავაი ბარტერნი გაცლა გავაკეთო დავაი მაი რა ჯანდამა მაიცა ფილიპ იო აცერდ მადინავ ხაროშეი ტანალნასი ი დორ ფეშ ბარ მესენე როხონიოს თავალა მოდინო ურწევა ჩემო გრგო მეცრევლი მოდინო მძევლებს დავან თავის უკლებ ვარაი დავაისო შენ თუ მერწე შამო მიტან მეგრლი ძროხისა აი გა ჯანავა შევი თავი თავა მეგრე სამეგრელოში ჩამოგედა მირძეს გასკნა შენი მუცელი ვიტო წილო ერძეს რო წამოიღებს ირტიც გამოაყოლე კარგი ბიზნესია ჩირდილო სამაჩაბლოში გავიტანო ხო რასაზე მთხილად იყავ ბიჭო რწილებსაც ატყავებენ გაბარჯობა თქვენი ხალბატონო ძროხა დაგიმარჯოს რომელი ხარ თქვენ მაგალითად წილი ვარ მე გურული დაახლოებით წილი ხარ ბიჭო შენ და ის ის გურული თქვენ მაგარი კმენა გეცოდნებათ ასეთია ჩემი უბიჯდენი აი ადრე შემეძლო ახლა სა შემიძლია ა პროტეზი ენა რობს შემეძლოს რას უკმინო გურიაში საჭმელი აღარა და სასმელი რატომ ბიჭო რატომ ხო მოყავ თქვენსკენ ის ნავთი ტრუბით რას გეტყვი ისი დაიკო დასმე ჩვენ თუ მანამდე შიმშილიდები ხოცე, დეიყო ნიტრუბა და გამოდიო ჩვენში. მალადეს თქვენ, ტრუბა გვაკდა ჩვენ ახლა. დაგნებავთ რა. ძეი მინა цар, ძეი. ხო. პარაშკომი თუ ნატურალია. იოდიზირებული არ გვაქვს ბატონო აღარც პარაშკოვი აღარც ნატურალი და აღარც გუმანიტარნი თქვენ კვარაცხელია ჯიჯის ძროხა გაგონებული ეკნებოდეს იქნებოდეს იქნება აქ ძროხას ვინ არის ძოს გასკული ძროხას რომის გმირი გასო რა საბა ხოდა ის ძროხა მე ვარ ბიჭო ვიცანი დედა ვერ მიცანი? რას უგავს ჯიქანი? ვერ არ მიცანი?
Эх, садрави, Джоджи Хэнни. Визад зарезарева, уэла джуэм зуэлис. Джансуло джангуля. Самаргалё да чагруля. Джансуло джангуля. Тавдацваза гадасуля. Джансуло джангуля. Агар цхуми, агар цгали. Джансуло джангуля. Зоре тие самартали. Джансуло джангуля. Им джуиз холод партизани. Джансуло джангуля. Васарак магмизани. Джансуло джангуля. Ромар Мохтески девшари. Джансуло джангуля. Кайкване друзиджари. Джансуло! Ой, маген из гахва наше метлос, маген из гавихва диме мусав лечинена. Маген из ожах шичавида, им шуидо бачойта рошамейта вешнена. Неда, неда, неда. Маген из дума наше мет, дату ме були саму тамаднена. Маген из рубли нахме, как купоне булине. Маген сарерицо, битремчи, соплю банки захмаре бадена. Рапер таквапсе, рапер таквапсе, бацале эрти багида. Маген им нахме, хвела ертан, мазоле уши, часуэне були дрейсот, интернационалист мусики нена. Арги, арги. Арги, бичо, арги. Аман имдени итира. Агер патара катара хуни мак багнебис бис деда цаигеш бибе, цаиге. Чем же гачире були туаре вірме мієці маски. Харіра! Цілошені марчвена, хто дія, мегоброба раца три. Мухамлкомом ца, та горма джагарі, а се та і гріха, це мобі збацарі. О джагарі, о джагарі, о бацарі, о бацарі. Robisz pasi, kwech na racari. Nadzwari ma, tu gindam sieli, na kłamija dbao, zwitwar zwijeli. Na flachę pi, im mere pi, buria na Cartwello.